Ახი თქოს რომ ორ ბლიან ტრანსპორტი ავტობუსის ზოლებში შეეძლოთ მოძრაობა. ამაზე ბელოდგეებში ალბათ 20-მდე ადამიანმა მომწერა, ასევე არსებობს პეტიციაც, რომელიც აგროვებს 5000 ხელმოწერას და სანამ იმას გეტყოდეთ არიქა შევესიოთ და ხელი მოვაწეროთ თქო, ფიქრობ სავალდებულოა რომ დეტალურად გავეცნოს და გავიაზროთ, რატო ითხოვენ ავტობუსის ზოლში ორი ბორბლის სიარულით უფლებას, ბერმა შეიძლება ის ციფიქროს ხო ისედაც დადიან და რაღა ჯანდაბა უნდა თო დავიწყოთ სულ თავიდან. Პირველ რიგში მინდა გამოეხმაურო საზოგადოების იმ ნაწილს, ვინც აღშფოთებულია სკუტერების საშინელი სიარულით. დარწმუნებული ვარო, ეს ვიდეო თუ ჩართეთ, დასაწყისშივე უკვე გაგიჩნდებოდათ ბევრს ეს განცდა და ეს აზრი. მართალია იდეალურად არ დავდივართ, არ დადიან სკუტერების ძღოლები, მაგრამ რა ვიცი, თბილისში ყოველ შემთხვევაში მე აქ ვატარებ შენ ყოველდღიურობას და აქ ვცხოვრობ და ამიტომ აქაურობაზე ვიტყვი. Ak chemi azrit sashvalo standardi orbobliani transportit gadadlebis ari sashvalo an sashvaloze upro magali. Ki gamovardeba kholme 1000 shertkhel vigats kuchis Francesco Bagnaia da dagamtrios an chen damtrio shemtkhovit, magram isits unda vagiarot rom avtomobilis zgolis zalyan bevria eseti dabneuli da uknauri gadadlebis manerit. Da avtomobilis zgolebisgan gansxovit orborbalze arts airbegebi da arts gvedebi samtsukharo dargva. Tken ki ar gabralevt ro gvedi da airbegi rato ar maqs tko ubralod. Arastori mgonia ase erti khelis mosmit mteli orborbliani kulturis da vigats erti adamianis gamo tkvat mteli sazgadoebis da mteli kolektivis charetsva da ert kvapshi mokharsho. Radgan imaze mourigdit rom kargis da tsudits qvela komunashia da qvela nai transportzeis sakhla kargat gaviazrot ras nishnavs iqo ori borblit 4 borblian da zghvashi. Anu ras nishnavs tundas tbilisi romelis sarsia man ანებით გადაადგილდებოდე ორი ბორბლი, როცა ძალიან ნელა მოძრავ ან სრულად გაშერებულ ავტომობილებს შორის არის იმდენი ადგილი, რომ შენი ორბორბლიანი ტრანსპორტით გაეტევი, თქვა ველოსიპედით, სკუტერით, მოტოთი, ან თუნდაც ავტომობილით, შეუძლებელი არის ყველანაირი ფიზიკის და ქიმიის და რა ვიცი, მთელი სამყაროს ყველანაირი კანონის წინააღმდეგ წასვლა მგონია, იქ დგომა და არ გავლა და არც აკეთებს არავინ ამას და არც ერთმა ავტომობილის ძღოლმა არ მიხრას, რომ ორი ბორბლით რომ იყოს, იგივეს არიზავდა, იმიტომ რომ 4 ბორბლითაც შვებით იგივეს. 15 წელი ავტომობილი დავდივარ, დღემდე სკუტერის და მოტოს პარალელურად მაინც მანქანას და ძალიან კარგად ხედავ როგორ დადიხართ, როგორ დავდივართ, როგორ ვერ ვისვენეთ და ხვანცალებთ მე თქვენც და ალბათ და ძალიან ბევრი სხვა ადამიანის, ვინც ამ ვიდეოს უყურებთ, პირველ რიგში საკუთარ თავზე ვიტყვი, რომ ეს არ გამომიდეს, რომ სხვას ვადებ ვიღაცას ხელს. მე რომ ვკითხოთ, არანაირი მორალური უფლება არ აქვს ავტომობილის ძღოლთა ალბათ 80-90%-ს, რომ აი იმ 100-დან 1 უცნაური გადაადგილების მანერის მქონე და ვარქვა თავხედი სკუტერის ან მოტოს ძღოლზე იწურწურნონ, იმიტომ რომ თუნდაც გაცილებით უფრო მეტი ადგილი მე აქვს გზაზე გზისაფარის ავტომობილ ну рошева даро вткват рамхелац ари да рандени адамიანი გადაყავს ძალიან არა ეფექტურია და გაცილებით უფრო მეტი დაბინძურება და საცობი იქნება ქალაქში ავტომობილებით. ახლა კი ძალიან საინტერესო ამდენს რო ლაპარაკობთ, ნახოთ რეალურად რა წერია იმ პეტიციაში და გავიგოთ რა უნდა ამ ხალხს, რა სიტყვას ეს გულანთებული საზოგადოება აი ამ პეტიციით, რაზე გვაწერინებენ ხელს. ან საერთოდ უნდა მოვაწეროთ თუ არა ხელი. აქ ვკითხულობთ აი ასეთ ტექსტს. მიეცეთ უფლება ორბორბლიანი ტრანსპორტის ძღოლებს ისაგებლო საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის განკუთვნილი ზოლები. საცობი და დატვირთული მოძრაობა არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა მსოფლიოს მრავალი ქალაქისთვის და გამონაკლისი არ თბილისია. საცობები არ მხოლოდ იწვევს გზავრების შეფერხებას, არამედ ხელს უწყობს ჰაერის დაბინძურებას და ცხოვრების ხარისხის დაქვეითებას. ჩვენ მოტოსფეროთი დაინტერესებული ადამიანები ამ პრობლემის გადაწყვეტისთვის გთავაზობთ მოტოციკლებისა და მოტორიზებული სკუტერების, მოპედების ძღოლებს მიეცეთ უფლება ისარგებლონ ავტობუსის ზოლებით. ეს ხელს შეუწყოს მოტოციკლებისა და სკუტერების ძღოლებს იმოძრაონ უფრო თავისუფლად და უსაფრთხოდ და ასევე შესაძლებლობას მოგცემს ავტობუსის ზოლები ავითვისოთ უფრო ეფექტურად, ვინაიდან არ ჭირდება არაფრის აშენება ამას ჭირდება ეზოლები ისედაც არსებობს და რატომაც არა შეგვიძლია ვცადოთ. ესეთავაზე ბარ არის სიახლე მსოფლიოსთვის, ევროპული ქალაქების უდიდესი რაოდენობა მას გავ პრაქტიკას იყენებს უკვე წლებია. ეს ქალაქები სადაც ავტობუსის ზოლი სარგებლო მოტოსიკლეტებისთვის და სკუტერებისთვის ნებადართულია, განეკუთვნება ევროპული ქვეყნების დედაქალაქების აბსოლუტური უმეტესობა: პარიზი, რომი, მილანი, მადრიდი, ლონდონი, პრაღა 2023 წლის დასაწყისიდან. ესე 100%-ით აბა მილანში რო ეგრეა, აქაც ხო გამოვა? ალბათ არა, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამ ქვეყნების მაგალითი სავარაუდოდ კარგი მაგალითია იმისთვის, რომ წარმოდგენა შეგვექმნას შესაძლოა თუ არა საერთოდ აქ მსგავსად აი ამ ბასლინების რესურსის ათვისება. აღნიშნვის ღირსია არაევროპული ქალაქები, როგორებიცაა სან-პაულო, ბრაზილიის უმსხვილესი ქალაქი და თელ-ავივი, ისრაელის დედაქალაქი, სადაც ახლა დასრულდა ამ პრაქტიკის სატესტო ეტაპი და ემზადებიან შესაბამისი ცვლილებების კანონმდებლობაში ასახვის. მთავარი არგუმენტები: ამ ქალაქების მაგალითებზე ჩანს, რომ მოტოციკლეტები და სკუტერები სიჩქარისა და გაბარიტების გამო არ უქმნიან დისკომფორტს საგზაო ნაწილის სხვა მონაწილეებს, განსაკუთრებით საზოგადოებრივ ტრანსპორტს. მეორე, შემცირებულია მოტოავარიები ქალაქებში, არ მგონია ახლა რომ ესე ამდგარიყვნა თავის მოეგონებინათ და დაეწერ
მაგივრად, თუმცა წყარო გაასწორებდა, წახალისებული ავტომობილის მაგივრად უფრო მცირე და ეკოლოგიურად სუფთა პირადი ტრანსპორტის გამოყენება. სატრანსპორტო ნაკადი არის უფრო თავისუფალი და მოქნილი, რასაც ბუნებრივი ავეთახები ხდება ბასლეინების უფრო ეფექტური გამოყენება. კი ბატონო, თქმა უნდა ვიცი რომ კითხვა თქვენც იცით, მაგრამ რატომ ჩავთვალე საჭირო დრო წამეკითხა ეს ყველაფერი? იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცას ერთი კლიკი დაეზაროს და უბრალოდ არ შევიდეს და არ ნახოს აქ რა წერია. არაფერი აქ ისეთი არ წერია, რაც არ იმსახურებს ერთ კლიკს და შანსის მიცემას იმ პარალელური სამყაროს თბილისისა, სადაც ბასლეინს იყენებენ სკუტერები დაჯარიმების გარეშე. ნება თქვენია, ყველას ჩვენ აზრში გაგვიმარჯოს. მე თქვენი საწინააღმდეგო არაფერი მაქვს. პირადად მე მოვაწერე ხელი და თუ ვინმე კითხვები გაუჩნდება, მაქვს ჩემი არგუმენტები, თუ რატომ ემხრობი ამ იდეას. თუ ვინმე ადამიანურად ცივილურად გასაგებენაზე ამიხსნის და ჩემ მაყურებელსაც აუხსნის, რატომ ცდები და რატომა ეს სრულება დამღუპველი, ძალიან დიდი ყურადღები და გულისხურით მოусმე, ყველას და გავიაზრებ. უნდა ვისწავლოთ საუბარი, იმ თემებზე საუბარი და იმ გამოწვევებზე საუბარი, რაც რეალურად ჩვენს ყოველდღიურობაში და ჩვენს დედაქალაქში დგას და ხდება. უნდა შევძლოთ საუბარი ცივილურად. რა არის ეს? ეს არის რომ მე ვამბობ ჩემ აზრს, შენი აზრებ, თუ რამე კონტრარგუმენტი გაქვს ასევე ცივილურად მეუბნები, აუ ვიცი რა არის? აი ხა უყურებდი ამ ვიდეოს და ვფიქრობ რომ აი ეგ არ არის მართალი, იმიტომ რომ აი ეს და ეს. მე მერე გასუხობ. ხო, რა კაი აზრია. მოიცა ერთი წუთი დავფიქრდე. მე ვიფიქრებ ჩემს კონტრარგუმენტს ამ დიალოგში და ამ ზჯაბაში რაღაცა იდეა იბადება, რომელიც ორივეს მოგწონს. ტესტ აუტ გამოდგა, მაგარია. არ გამოდგა, ვცვლით ისე. ამას ხო რაღაც დამატებითი ინფრასტრუქტურების მოწყობა არ ჭირდება, რაც ისედაც არის, იმისათვის ებაზია საუბარი. რა ტექსტსაც გავეცანით, თუ იქ მოცემული დატაა, თუ იქ მოცემული ინფორმაცია რეალურია და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ რეალურია და სკუტკუტმა ესეთ ყვილად არ დაწერა ეს ქვეყნები, რეალურად მართლა არსებობს ძალიან დიდი შანსი, რომ ამან განტვირთოს ქალაქის აცობისგან და შეამციროს საფრთხე. აქვე მინდა პასუხი გავცე იმ ხალხს, ვინც ფიქრობს, რომ აი სკუტერები მაინც ავტობუსის ზოლში დადიან და ნეტა ერთი რას წუწუნებენო. ეგ არის დაჯარიმებადი. ეგ სისულელე რომ ორბორბლიან ტრანსპორტ სადაც უნდა ივლის და ჯარიმ არ ეწერება, არ არის რეალური, იმიტომ რომ მაგაზე ვიდეო გადაღებულიც მაქვს, სკუტერებზეც, მოტოციკლეტებზეც მოდის ჯარიმები. მესმის რომ არსებობს პრივილეგირებული ტრანსპორტი, როგორიც შეიძლება იყოს მაგალითად სასტრაფო სამედიცინო დახმარება. კარგი, რაღაც კონკრეტულ შემთხვევებში ალბათ თეთრი და შავი კოდებიც, იმიტომ რომ არის ალბათ რაღაც ისეთი საკითხები, რასაც ჩვენ ალბათ ყოველდღიურობაში ვერ მოვიაზრებთ, მაგრამ ამ ხალხს ჭირდებათ, რომ სასტრაფოდ გაჩნდნენ ადამიანები. ამ ყველაფრის პარალელურად ჯარიმების წერა სკუტერებზე ბიჭებისთვის, რომლებიც აი მთელი დღე გარეთ არიან და წვიმაში, თოვლში და უბედურებაში შრომობენ. მესმის რომ იდეალურად არ დადიან, არ დავდივართ, არც თქვენ არ დადიხართ არავინ. უბრალოდ არასამართლიანი მგონია აი ეს ყველაფერი, რომ ის რაც ისედაც არის, არ შეუძლიათ რომ გამოიყენონ იმ ხალხმა, ვინც აი ამ ქუჩებში ატარებს იმაზე გაცილებით მეტ დროს, ვიდრე თუნდაც ის ხალხი, ვინც შეიძლება ეს კანონი მიიღოს ან არ მიიღოს. ამით იმის თქმა მინდა, რომ მე რა ინფორმაციაც მქონდა და რაც გავიაზრე, 100%-ით ვემხრობ იმას, რომ მინიმუმ საცდელი არის ეს ყველაფერი. თუმცა თუ შევხედეთ, რომ ამან რაღაცა დამატებითი პრობლემები გამოიწვია, ამის უკანონო ბრუნებას არაფერი არ უნდა. სამი თხოვნა ახლა მაქვს თქვენთან: ვიდეოს ლაიქი, ერთი ცალი გული კომენტარებში და არხის გამოწერა თუ გამოწერილი არ გაქვთ. ვისაც ჯერ კიდევ გონიათ, რომ სკუტერებს ჯარიმებს არ უწერენ, ყურეთ აი ამ ვიდეოს, არ მოიწყინოთ უსაფრთხო გადაადგილებას გისურვებთ ყველას და რას თავარია სიამონების მიღებას გადაადგილებისას, შევხვდებით ხვალ ამ არხზე. დროებით.